Ya tutusman dize üstüne de kendim konuda mutakhili uğraldı da şimdi tavuğunu da eseti dedi sasavuli mukta çem tavuzda otomobil sorbeli gavuti muğulud neyledi. İrölme rolü magayı getiriyor magayı mı? Koni sabam. Ben iyi mi gavu gibi böyle menajer mi gama gibi na rom gavuti otomobilis ვინაიდან მე არ ვიცოდი გათამაშების პრინციპი და SMS-იც არ შემომეწვევი, ამიტომ გზაში დამირეკეს და ქალბატონო თქვენ მოიგეთ ავტომობილია და ცოტა ხანში ოპერატორი დაგიკავშირდებათ. აი არაფერი მარტივად არ მოსულა ჩემს ცხოვრებაში, არასოდეს. რა უთხარით ერთმანეთს პრიზის მოგების შემდეგ? Ну, ახსოვს, მიულოცე. მეც მიულოცე და უთხარი პირველად დედას დაურეკე მეთქი. მითხრავენ მომენტში ჯერ არა, იმიტომ ვერ იაზრებდა ბავშვი, სულ კანკალებდა სხეული, მთელი სხეული კანკალებდა. ეს ჩემთვის იმდენად დაუჯერებელი იყო, რა აი. რაჩეოს მიცემდით გათამაშებაში მონაწილეობა? მოულოდნელად მოდის ეს ბედნიერება, როგორც ჩვენ შემთხვევაში მოხდა. როგორი იყოს ნორმალი ყო, როდესაც გამარჯვების სხვა ადამიანთან გაზიარება მომიჭირა? სასწაული ჩემთვის პირადად ემოციით სავსე ვიყავი, მით უმეტეს რომ გავიგე და პირველი ბავშვაც ვკითხე. რამდენი წლის ხარ და ბავშვი მეუბნება 19 წლისა და მეთქი ჩემი შვილის ტოლი ხარ და წინა კვირით დამაძალა სხვათა შორის ოპერატორმა. ჩამოტვირთეთ აპლიკაცია, რატომ უშვებ ჩანს და მეთქი მე აქ საფულობით რადგან აქ ვცხოვრობ, არ არის დიდად ჩემთვის მნიშვნელოვანი ქულების დაგროვება და ბავშვმა ჩამომატვირთინა. საბა, შენ თუ გახსოვს იმ დღეს ეკავ რამდენი მარის სატოლი ჩანს? 50 ლარს ლარის საწავი ჩაასხა და იცინოდა მანქანაში ორი ხელბატონი იზა რომ თუ მოვიგე ხა რაღაცა მანქანაო. ხო, მაინც გამოსაცვლელი მყავს მანქანა და უნდა გამოცვალო. ჩემი ქმარი ეძახის რომ ბინა თუ არ იქნება, ისე არ გვაწყოს ხუმრობით, რა თქმა უნდა. როგორ შეუძლია ამ გათამაშებას რომ შეცვალოს გამარჯვებული ცხოვრება? რადიკალურად როდ ყველა რო გცნობს სულ ეიფორიაში ხარ. როგორ მოგიგოთ ის ორი გათამაშება? მე თავიდანვე არ ვიცოდი ჯობია საბამ უკვას ხოს. მოეცრად. არ ამნალიც როგორ მოიგოს ადამიანი. როგორც ვენასი ჯერ 100 ლარი მოიგე და მეორე სმენაში როგორ გამოვიდი მანქანით დავსაჩუქრდი. პირველად ვისუთხარით რომ მანქანა მოიგე. როლი დედა იყოს ახალე. მე ჩემს მეუღლეს. ამ პრიზის მოგება მოხوبان მოხსად რაიმე ინსპირაცია რომ ან თუნდაც მანქანით წახვიდეთ სადმე. ან ცხოვრებაში რაღაც გააკეთე. მე კი, მიდი შენ თქვი საბო. მე ჯერ არ და წესიოცე პრობლემა ვერაფერს. მე მომცა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის დიდი ნიშანი, რომ მე საქართველოში უნდა დავბრუნდე. და და ეს რას მოიწოვე? სახში შესაძაც ფენაში გამომდიოდი დედა ჩემს ეუნე, მეთქი უეჭველი ახალი მანქანა ნოულ სახში მეთქი და იმ ფენაში შესაძაც მოვიგე მანქანა. მადლობა თქვენ.